Ilam Stobisa, Sakartvelo dres 16 ianuarie, uqurebt kuriers 8 saatze. 30-მდე გაიზარდა საცხოვრებელი კორპუსის დაბომბვის შედეგად გარდაცვლილთა რაოდენობა დნეპროში. Დაჭრილია 75-ზე მეტი ადამიანი, მათ შორის არიან მცირეწლოვანი ბავშვები. Ამ დრომდე დაკარგულად ითვლება 40 პირი. Სამძებრო სამშობლო სამუშაოები ადგილზე კვლავ მიმდინარეობს. Გასული დღეღამის განმავლობაში 84-ჯერ დაიბომბა სუმის ოლქის სასაზღვრო დასახლებები. Დაზიანებულია საბავშვო ბაღი და სკოლა. 7 ადამიანი დაშავდა ოკუპანტების მიერ ქალაქ ხერსონზე იერიშის შედეგად. Დაზიანებულია სამოქალაქო ინფრასტრუქტურა. Გავრცელებული ინფორმაციით, ჭურვები სტუდენტური საცხოვრებლის მიმდებარედ ჩამოვარდა. Რუსულმა ძალებმა სარაკეტო იერიში მიიტანეს ქალაქ ზაპაროჟიეს ცენტრზე. Ვრცელდება ინფორმაცია სამი დაშავებულის შესახებ, მათ შორის ორი ბავშვია. Აფეთქებების ხმა ისმოდა გვიან ღამით ოკუპირებულ სევასტოპოლში. Სხვადასხვა წყაროებში გავრცელებულ ინფორმაციას რუსეთის მიერ სოლიდარის დაკავებასთან დაკავშირებით არადასტურებს უკრაინის თავდაცვის მინისტრის მოადგილე. ანა მალარი საზოგადოებას მოუწოდებს საკითხთან დაკავშირებით მხოლოდ გენერალური შტაბისა და თავდაცვის სამინისტროს ინფორმაციას დაეთმო. Solidaristvis brzola grzeldeba aghnishnavs malare. Შეიძლება თუ არა 14 იანვარს ვაზის უბანში მომხდარი ტრაგედიის თავიდან აცილება. Ლიფტის შახტში ჩავარდნის შედეგად ახალგაზრდა ცოლკვლის დაღუპვის გამო პოლიციაში გამოკითხვები გრძელდება. განყოფილებაში დაღუპულთა მეზობლების დიდი ნაწილი უკვე იმყოფებოდა. Კორპუსის მცხოვრებლები ამბობენ, რომ შენობაში აქამდე ლიფტი პრაქტიკულად არ გაფუჭებულა. Მომხდარის გამო ძიება სამთო სამშენებლო ან სხვა სამუშაო წარმოებისას უსაფრთხოების წესის დარღვევის მუხლით მიმდინარეობს. Გამოუძახებიათ ლიფტი მეოცოლქმარს, მეუღლეს გამოუძახებია და მეორე სართულზე ცხოვრობდნენ და მეექვსე სართულზე ლიფტი გაჩერებულა. Და მაინც ესე იგი ეს მამაკაცი მაინც შესულა, მაგრამ კი არ ვიცი რატო არ შეეხედა, არ ვიცი, კაბინა არ იდგა თორმე იქ და ჩავარდა შახტაში ჩავარდა და მეუღლე კიდე ცდილობდა რომ ამოეყვანა და თორმე აქედან აქ ჩამოსვლა და აქ გაჭედილა შახტასა და იმას შორის ხო ადგილია და იქ გაჭედილა თორმე ეს მეუღლე და ისიც დაიღუპა. გამოკითხვაზე იყვნენ კი, ყველა მიციან ეს ყველაფერი ჩვენება მის არ ქუჭდებოდა რა, მე ახლა აქ სულ 8 წელია რომ ვცხოვრობ, არ ფუჭდება, ვსარგებლობდი ჩვეულებრივად რა, ასვლით ჩამოსვლით ჩავდიოდი, არ გაფუჭებულა, თუ გაფუჭებულა ვთქვა წელიწადში ერთხელ ან ორხელ, იმ დღესვე გაუკეთებიათ. ხშირად არის გადასვლები იყო და ესე კარგადაც არის. გადასვენებული არის თუ არა? არა, არ არის, უფინდება სამძიმარზე მშთა და მგონი არ არის. გამოკითხვაზე რამდენად იყვნენ მეზობლები დაბარებულები, თუ იცით ეს? პირველი სართული იყო ზუსტად, ვიცი. Აღნიშნე ახალი წელი პიროტექნიკის გარეშე, ახალი კამპანია, რომელშიც უკვე უამრავი ადამიანი ჩაერთო. Მისი ერთ-ერთი ინიციატორი გურამ ბაღდოშვილია შეხბზარეული, რომელიც პიროტექნიკის გამოყენების გამო სერიოზულად დაშავდა. ამავე მიზეზით ყოველ წელს საავადმყოფოში ათობით ადამიანი ხვდება. გამონაკლისი არც წლევანდელი დღესასწაულები იყო. ოფიციალური ინფორმაციით 31 დეკემბრიდან 3 იანვრის ჩათვლით პიროტექნიკით 39 მოქალაქე დაშავდა, მათგან 24 საავადმყოფოში გადაყვანა დასჭირდა. პიროტექნიკის არასწორად გამოყენების გამო ახალ წელს მუხიანში ხანძარიც გაჩნდა და ბინა მთლიანად დაიწვა. Რამოდენიმე ზალპიანი იყო, ანუ გასროლა ჰქონდა რამოდენიმე, 4 გაისროლა და მე-5 ეტყობა არ გაისროლა, იმიტომ რომ გადაგასული იყო ან ცუდ კონდიციაში შენახული პროდუქტი იყო. ჩავიდა მე-6-ში და მე-6-ზე ზალპი გასკდა შიგნით და გადამიშალა ხელის გული 7 საათ ნახევარი, სამი ქირურგი აწყობდა ჩემ ხელს. ძალიან დიდი ხმაური ატყდა, მეზობელი ბინები და ისეც პატარა თოთო ბავშვები ყავდათ, შეშნელი წივილ-კივილი, ყველა შველას ითხოვდა. Და უცებ უკვე სუნი შემოვარდა სახლში და შავი ბოლი. Და რო ვეცადეთ კარის გაღება, ისეთი წნევით შემოვარდა, ბოლი უკვე მეცით რო სადარბაზოს ეკიდა. Sezonuri virusebis pikis molodinshi sashobav ardedagebis shemdeg dgeidan skolebsa da baghebshi sastavlo saghmzdelo protsesi ganakhdeba. Ris gamo tsakimebi mshobleb siptkhilisken mouzodeben. Mati ganmartebit mobilobis gazrdastan ertat imatebs da infitsirebis riskebits da mouzodeben mshobleb virusis simptomebis mkhone bavshs sakhlidan ugaushveben. Დაავადების კლებადობა არ აღინიშნება. Ერთადერთი სტაციონარულ ნაწილში ჯერჯერობით მართვადი არის მდგომარეობა და იმისათვის რომ არ იქნას გადატვირთული სამედიცინო სექტორი, ჩვენ ყველა ინდივიდუალურმა ინდივიდებმა უნდა შევუწყოთ ხელი ჯანდაცვის სექტორს. Არსებობს იმის საფრთხე, რომ როდესაც ჩვენ ვიცით იწყება სკოლა, იწყება ბაღი, რაც ერთგვარ რისკნის რომ შეიძლება გაიზარდოს მობილობა. პირი უნდა იყოს იმუნიზირებული, შედარებით მსუბუქი ფორმით რომ იყოს დაავადება, დაავადების მიმდინარეობა
თქვათ, წასული. Valdebis Mharisim, Kicebulebis Gamuklev, Gagdel Debat, Rezmebi, Kakulebis procesit, Pilisis, Akalakus, Sasamartuši, Daikit, Hebian, Motsmebi. Konkret, Vinc Arzgeba, Sasamartuši, Inaši, Adukateps, Amšes, Ahev, Informacijam, Dabzi Arakt. Davitea Guram, Kakulebi, Amtrom, Deise, Dumilis, Uplebi, Carge, Blobentum, Carge, Amuric, Hebes, Pozicija, Šeit, Svalus. Kakulebis, Sergi Kurtiašulis, Gupratim, Klelopis, Mstelova, Šiadana, Šauleben. Tivlisi sakmeze saapelatsio sasamartlom dres gadaqvetileba unda gamoatsxados. Saubaria Ilia Tvaliashvilis Lekso Lashkaravasa da Miranda Bagaturias epizodebze. Prokuratura darzmnebulia rom saapelatsio dakavebuli 6 piristvis pirvel instantsiis gadaqvetilebas patimrobis shesakheb utsvlos datobs. Gansxvebul moldinebi aks datsvis mkhare. Advokati romelits Lekso Lashkaravas tsemistvis mzjardebul Tornike Davlasheridze sitsavs imedovnebs rom isi datsvis kveshi mqopistvis shepardebuli 5 tsliani patimroba shemtsirdeba. 2021 tsli Hut exivlis, mulțumim pentru că dezarul de urmă este cameti jurnalisti, soldați care bolia odată și udia damieni. Mătii națiuns, ertidan, hut slam de patim rovame știliacus. Ce mi dați scuș, copis mi mart, mă velude birom, șeitule ba, gama gama tune belegane cei ne, obelșem tchoași, im națiunsi rom litați mas, hut celiacus e foarte boli, vineidan. Ac la parake are simazerom, randenati cu ezdane șaulit cupuri, amazia ce nu pretenzia, vitornike daula șerdis mimert, sac mare simt că ce bule, urtier ce tahma bule, da utvarim că ce bule, misat srogam, tune belgane ce ne, amnațil și cam uide, sarar se lips. Bubaki Kabidzes, Hut Shabat Dagrzalaven, Momgheral Smsahiops, Reșor Sada Scenaristit, sa concertul Darbazi Dangamua, sa ne bende amisi surulist Anahmat, Verisa sa aplauze, tedi sada Meuglis Gordi Dagrzalaven. Anam deki Samukalakop Anashudebi, Eklesia Shigai Marteba, Bubaki Kabidzem, Karoda Ansamblep și Dielo Rero, Igo Ansamblu Rera Solisti. Cestrule Buliak Srole Bisi, Cakulto Filme, Psirogorica Arda Idardo, Verisupnis Melodie Bi Mimino. Bubaki Kabidze, Oretas Otscel, Sakartulos Miate Bocovis Parlament. Și ce vreți găhta, să halfu artistii otmutsta otrețele siro. Bubaki Kabidzis gardațoalebis gamomts uharebes gamotkoms kartulots nebis tamjdomare. Bubaki Kabidzem rogorc gamorčeulma, kinomsakhiobma da momgheralma khalkhis gansakutrebuli siqvaruli daimsakhura. Usamdzimreb misi ojakhis tseurebs, megobrebsa da akhloblebs, qvelas vistvisa dzvirpasia misi shemokmedeba tsers Irakli Gobakhidze socialur kselshi. Da, bolos Klaus Sachalts, logonist JBB-ului, Sakartvelos premier-ministris inițiativit, adam taurobis administrației organizebit. Mteli kveqnis mashtabit, gamartul Sachaltslo programas, Chokhataurits sheuvertsda. Bedobis dghe Guriashi orkestres msvlelobit daiqo. Gaimarta sabavsho studia, momavlis bavshobis koncerti moiqo. Sabavsho sivrceebi da sashobao bazroba, shedga koncerti tsagamos. Dghe perverkit dasrulda. Este rodres curierii spirului gamă și vă meți hram de unde dagem și de pot trăpit.